გამარჯობა. თავლაში ამოვედით ეხა ჩვენ ჩემი G კლასის დეტალები იღებება, როგორც იცით, უკვე დავათვალიერე, ეხა ეს პირველი შემოსვლა არ არის, არ მოგატყუებთ. უკვე დავათვალიერე, გადავავლებ თვალი და მინდა თქვენ შეხედოთ ჩემთან ერთად. მოკლედ, ორი მოლდინგი თავის უკანა ბამპერიანა, მოხსნა მიყენებიანა და კიდე პატარა სამუშაოიანა, 750 ლარი მიჯდება მე, მოკლედ ესე მითხრეს ფასი. ზოგმა დაწერეთ რომ ბევრიაო და გაგოიმესო და ასე შემდეგო და მინდა პროსტა ხარისხს შეხედოთ, აჩვენე თუ შეიძლება გეგა ხარისხს შეხედოთ ღებვისას რა. ჩემი აზრით ხარისხი შეესაბამება ფასს. ნუ თუ არ დამიჯერებთ, რა ვიცი ხა შეგიძლიათ რა თქმა უნდა თქვენი აზრიც გქონდეთ, არ დამიჯეროთ. და მოკლედ კიდე რისი თქმა მინდოდა, ნახეთ რა მაგარი დევილბიცები ჩამოვიტანე, მე უკვე ეს ჩამოვიტანე აბუ-დაბიში როცა ვიყავით, იქ ვიყიდე, საკმაოდ კატასტროფული ფასი ყიდა და მერე ბიჭებს მივეცი, რა თქმა უნდა, ზუსტად იმ ფასში, რა ფასშიცაც მიღებავენ ეხა ამ ამბავს. ფასი ხარისხის ამბავში ვიზახით, რომ 750 ლარში რა თქმა უნდა არ მივცემდი, დაახლოებით 10 ჯერ მეტი ღირს ეს ორივე ერთად. ხო და ცალკე აქვთ ამათ ერთასამიანი თავი ბაზისთვის, ანუ საღებავისთვის და ერთოთხიანი თავი უკვე ლაკის დასასხმელად. ესენი არის ძალიან მნიშვნელოვანი, აი ამ თერმობოქსთან ერთად, რომ იყოს ძალიან მაღალი ხარისხის. მოკლედ და კიდე ერთხელ გადავლეთ თვალი, ჩემი აზრით მეგობრებო ღირს. თქვენ თუ მენდობით, მოდით აქ, თუ არ მენდობით და შეგიძლიათ რა თქმა უნდა სხვა ალტერნატივები ეძებოთ, წარმატებები თქვენც და მეც.